თეატრალურ ინსტიტუტში ჩავარებისას გამიმართლა და გენიალური რეჟისორის მიხეილ თუმანიშვილის ჯგუფში მოხვდი. ეს ჩვენი პირველი შეხვედრა იყო. ბედნიერი ვარ, რომ ის მძიმე 90-იანი წლები ამ ადამიანთან ერთად გადავიტანე. ამ ადამიანმა ჩვენ შეგვაყარა თეატრი, შეგვაყარა ხელოვნება და აგვიხსნა რა არის ხელოვანი ადამიანის ცხოვრების არსი. თეატრალურ ინსტიტუტში ნაწყვეტებზე, ეტიუდებზე მუშაობა ხშირად უწევდა, თამაშობდა სხვადასხვა სპექტაკლში. 9 აპრილის შემდეგ მსახიობები კინომსახიობთა თეატრში ან მიხეილ თუმანიშვილის ოჯახში იკრიბებოდნენ. ეს იყო საოცარი, დაუვიწყარი დღეები ჩემს ცხოვრებაში. მიხეილ თუმანიშვილმა კინომსახიობთა თეატრში მსახიობად მიიწვია, მას შემდეგ სხვადასხვა როლი მოირგო. Teatristul este arestros ughalat mia. Arts tavisi gmirebi miutovebia. Dghes msakhiobi da rezhisori Zura Ketsadze Mikhail Tumanishvilis sakhalobis teatris mmartvelia. 92 წლიდან ამ თეატრში ვარ და ამიტომ ზუსტად ვიცი ყველა კუთხე სახურავი თუ საგრიმეში სად რა პრობლემაა. ამიტომ თავიდანვე დავიწყე აი ამ პრობლემების მოგვარება. Თეატრის რეპერტუარში 20-მდე სპექტაკლია. Მიხეილ თუმანიშვილის დანატოვარი ტრადიციაა, რომ სეზონი აუცილებლად უნდა გაიხმას სპექტაკლით „ბაკულას ღორები“. ამ ტრადიციას დღემდე არ ღალატობენ. „ბაკულას ღორები“ არის 93 წლის წინ დადგმული სპექტაკლი და დღესაც ცოცხალი და აქტუალურია. და ნუ ჩვენი პატარა ქალაქი ეს თვითონ ბატონი მიშას საყვარელი სპექტაკლი იყო ერთ-ერთი და ჩვენი საყვარელი სპექტაკლიც არის და ვცდილობთ რომ ამ სპექტაკლს მოუაროთ და გაუფრთხილდეთ. რეჟისურით რამდენიმე წლის წინ დაინტერესდა. 2004 წელს მისი რეჟისორობით პირველი სპექტაკლი ჯონ სინგის გმირი დაიდგა. დაახლოებით 25 წლის შემდეგ თეატრალურ უნივერსიტეტს დაუბრუნდა. ამჟამად დიპლომზე ვმუშაობ, ვარ ბატონი რობერტ სტურუას ჯგუფში. დავდგიშებას შემდეგ რამდენიმე სპექტაკლი აქ ჩვენთან თეატრში. მიხეილ თუმანიშვილი ყველა მსახიობისგან თეატრის მიმართ ისეთივე თავდადებას ითხოვდა, როგორი თავდადებულიც თავად იყო. ბედნიერი ვარ, რომ მე მისგან ვისწავლე პროფესია. ზოგს უკვირს, რომ აი თეატრალურ ინსტიტუტში 4 წელი რასაკეთებენ სტუდენტები და რას ასწავლიან და რა არის და საერთოდ რა არის მსახიობის პროფესია. და არის კი საერთოდ ეს პროფესია ქვია, თუ შეიძლება ნებისმიერი გამვლელი ქუჩიდან შემოიყვანო და ათამაშო სცენაზე. ფილმებში ეს ჩვენ ხშირად გვინახავს, ზოგჯერ ამართლებს, ზოგჯერ არა. აი ბატონ მიშამ სწორედ ეს გვასწავლა. აი ეს ჩაგვინერგა უკვე ჩვენ მსახიობებს ეს სისხლში აქვს, როგორ უნდა შექმნან სახე. დრო მალე გარბის, 24 საათი არ ყოფნის იმისთვის, რომ ყველაფერი მოასწროს. მთელი დღის განმავლობაში იგი მსახიობიცაა, რეჟისორიც და თეატრის მმართველიც. ძნელია ამ ყველაფრის შერწყმა, თუმცა მისი ოჯახი და მეგობრები ყოველთვის გვერდში უდგანენ. ჩემთვის უკვე ეს ყველაფერი არის გამთლიანებული, ეს უკვე არის ერთი, რომ მე მოვდივარ თეატრში და შეიძლება ვიყო მსახიობის აღამოს, დილით ვიყო მმართველი, შუა დღისას რეჟისორი და ასე შემდეგ. წარმატება, აღიარება, ეს თავდაუზოგავმა შრომამ და გამოცდილება მოიტანა. დღემდე მაყურებლის სიყვარულით მოვიდა. მსახიობისთვის მაყურებლის შეფასება ყველაზე დიდი სტიმულია. მაყურებელი არის მთავარი. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, რომ მაყურებელმა დაუკრას ბოლო სტაჟი, მიიღოს სიამოვნება, მოხდეს კათარზისი. ეს არის თავად თეატრში ეს როგორც რიტუალი ის არის, მაყურებელი მოდის და ამაღლებულ სცენაზე იწყება სპექტაკლი და ეს ერთმანეთთან არის კავშირში. ის ენერგია, რომელიც მაყურებლიდან მოდის სცენაზე და პირიქით სცენიდან გადადის მაყურებელს, ეს არის უხილავი, რაღაც ამოუხსნელია, მაგრამ სწორედ ამით არის თეატრი განსაკუთრებული, ამიტომ უყვართ თეატრი, ამიტომ დადიან თეატრში და ჩვენს ამიტომ გამოვდივართ სცენაზე და ამიტომ წვალობთ. ინაზე სხვანაირად იმღერეთ, ეგ დომიწერია. აგა მაშინი ხაზიაძე ვიყავი, ანუ ფილმო და ახლა ასე მინდა და ასე იმღერება, სია გურულები. ცხოვრების ნებისმიერი ეტაპი მისთვის მნიშვნელოვანი და სასიამოვნოდ გასახსენებელია.
რა ვართ ეს გურულები? ერთ-ერთი დაუვიწყარი პერიოდის სტუდენტობა იყო. Იმ დროის ოცნება რეალობად აქცია. სპექტაკლში ავტორის მაძიებელი ექვსი პერსონაჟი რეჟისორის როლი განასახიერა. ეს როლი იყო რეჟისორი, რომელიც ამავე დროს იყო თეატრის დირექტორი. ესეც რაღაც უცნაური დამთხვევა. Da, este am nișul la nici om, iată, vrem principiul și im rolit, momi pana mei, bătut mă mișam, şemdic am teatru. Sahiobi Nanuk Alitanishvili Teatralur Institutshi gaitsno, mas shemdeg ertadarian. Dges ukve 4 shvili khavt. Teatrshi ertad tamashi khshirad utsevt. Ertad mushaobamat harmoniul tskhovrebas khels arushlis. Chven ukve randomi tselia 20 tselze metia ukve ertad avart da. Yavis me mikharia ro chven shoris isev is temebia isev is გრძნობებია რაც იყო დასაწყისში. თეატრში დაძაბული სიტუაცია, რემონტი, პრემიერისთვის მზადება, ახალი სპექტაკლი, სიახლეების ძიება, სამომავლო გეგმები, თუმანიშვილის სახელობის თეატრი სრული დატვირთვით მუშაობს. ემზადებით პრემიერისთვის რეჟისორი გიორგი აფხაზავა აკეთებს დგამ სპექტაკლს სამუელ ბეკეტის ურთულეს პიესას შეეჭიდა, ეს არის გოდოს მოლოდინში, სადაც ისე აღმოჩნდა რომ მე ვარ დაკავებული. Da, ეხლა მალე გვექნება პრემიერები. Და ვემზადებით ამ პრემიერებისთვის. Პრემიერის წინ ყველა მობილიზებულია. Რაღაცა მსახიობები თავის როლებში, რეჟისორი თავის პრობლემებში, ეს არის თეატრი, რომ მისთვის რომ სპექტაკლი შედგეს და სპექტაკლი იყოს მაღალი ხარისხის, ამისთვის საჭიროა ძალიან დიდი მუშაობა და შრომა მთლიანად თელი კოლექტივისგან.